ასხედა შავი ჩიტები შორს ვიფრინავი თეთრი თრედები რა ვქნა არავის აღარ ჭირდები რა ვქნა არავის არ ვახსენდები ელმავალივით მიქრის ცხოვრება სურგით მივათხევ ტანგის ვაგონებს თქვენ სიმარტო გეუცხოვებათ მე მარტოობას ხალხი მარტოობს სურგი მაქციეს ეცის მცველებმა მიწას მარყიან უცხო ხელები რა ვქნა სიკვდილი თუ მეძნელება რა ვქნა სიკვდილსაც თუ მეძნელები სული ვერ იხსნეს თეთრმა მტრედებმა ცაში არ მტყორცნეს შავმა ჩიტებმა რა ვქნა არავინ არ მოხსენდება რა ვქნა არავინ არ მოხსენდება.